გამარჯობათ მეგობრებო. ვართ ორი. დაიდო, დღეს გვექნება box opening-ი მეგობრებო. გუგასთან ერთად, რა თქმა უნდა. წინა ვიდეოში რომ აი ეს შეგპირდით. აი პირველ ბოქსს შენ გახსნი თუ მე? კაი, შენ დაიწყე. კარგი, მე დავიწყებ. რეირი, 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 სუპერ რეირი, აი ფულ სუპერ რეირი ამოდის. გახსნათ რა, აი გუგა იმებე. ეხლა გუგა გახსნის. ნახოთ თუ რა მოგებული გვაქვს. ნახოთ სუპერ რეირი. მეოთხე სტანდარტი გავხსნით და ოთხიდან ოთხივე სუპერ რეირი იყო. აი აქ კიდევ ისევ გაგვიჭედა მეგობრებო. აი ბათუმში არ არის შუქი რაღაცა ხარბეზია და ყველი იმიტომ ვაპყრობ მაგას. ისევ სუპერ რეირი. სუპერ რეირი. ერთჯერ არ ამოაგდო ეპიკი. ეპიკიც რო ამოაგდოს, გახალებულები ვიქნებით. მითიკი! ორივე ერთად რო ვთქვით, მითიკი და გთხოვ ლეჯენდარი ამოაგდე და ჩვენზე ბედნიერ თუ იყოს ვინ. Mythic. არა. კარგი. არა, მითიკიც კარგია, რაღაც. აბა რამე სამი, ორი, ერთი. წავიდნენ. მანებრა არა. სად არ კოკოს გაჯეტი. აი აქ ჯემი ავიღოთ. უი, კიდე გვაქვს ერთი ბოქსი დასახსნელი, წინა ვიდეოში რო შეგპირდით 29 ჯემას ვიყიდით. აი ნახოთ, აი აქ არის ჩვენი ბოქსი, აი ეს. აი ეს უფასოებიც გვაქვს ხო. პინები გასახსნელი და აბა გავხსნათ და ვნახოთ რამდენი კლიკი იქნება. იმედია რამე კარგს იმედია რამე კარგს ამოაგდებ მართლა. ღმერთო, გთხოვ გემოდარე სამი კლიკი. იმედია ორ კლიკს არ აცინცინებს. აი, ააცინცინა. და ერთად სამი, ორი, ერთი. აუ, ბრაულერი მეგონა. სკინი მეგონა. აი რა განძობა. ძალიან განძობა 29 ჯემი ღირს მგონი ეს მხოლოდ ხო. აი აქ არ გაგვიმართლა არ გადაგვეყარა. პირდაპირ გვეყიდა ჯემებით 29 ჯემი გირდა და იქ 29 ჯემი ღირს და პირდაპირ რო გვეყიდა ბრაულერის სკინი, აი აი აქ კარგი იქნებოდა რა. კიდე გვექნებოდა გასახსნელი აქ სტარდროპი, მაგრამ მაინც რენდომ სტარდროპთან შეგვიძლია გავაგდოთ კარგი რაღაცა აი აქ დაამატეს მეგობრებო, ისა აქ 20,000-მდე გრძელდება, ნუ 20,000-ზე თუ ავართ, ლეგენდარ სტარდროპს მოგცემთ და მეგობრებო, აი ამას ვყურებთ. სულ ცოტა თასი. არა. ძალიან ბევრი თასი დაგვირჩა. ხო. აქ დაამატეს 100,000-მდე არის მოკლედ რა. შეგიძლიათ ააგროვოთ 100,000 თასი. მოკლედ აქ დაგემშვიდობებით მეგობრებო. და მეგობრებო, კიდე თუ გინდათ კომენტარებში დაწერეთ Roblox-ის ვიდეო გადავიღეთო და Roblox-საც გადავიღებთ. კომენტარებში დაგვიწერეთ რა თამაში გადავიღოთ. თუ დაწერთ ჩვენ გაგვიხარდება, რა თქმა უნდა. და მეგობრებო, ეს ვიდეო თუ ავა 20 ლაიქზე, ანუ მეც ვერც ავაგროვებთ 900-დან 10 ძლივს დავაგროვეთ 10 ლაიქი და თუ ეს ვიდეო ავა 20 ლაიქზე, ჩვენ დავდებთ შემდეგ ნაწილს. Box opening-ი იქნება. ხო. და ძალიან გთხოვთ მეგობრებო, რომ გამოგვიწეროთ რა, ცოტა მოვიხოდოთ რა. ხო. აი უფასოა, ანუ გამოწერა. აი მე მაგალითად 10 თეთრიც რომ მქონდეს, აი ერთი თეთრიც რომ მღირდეს, მე გამოვიწერდი მაინც, აი მე ყველას ვაფოლოვებ, ვინც შემხდება, აი რამდენი დაფოლოვებული მყავს TikTok-ზე. აი ქვემოთ არის subscribe წვერია. TikTok-ზე და YouTube-ზე. წითელადაა განთქმული. დააჭირე ხელი, მადით არაფერი არაა, არ მოხდება არაფერი, უბრალოდ ჩვენ გამოგვიწერ და უფრო სახალისო ვიდეოებს ნახავთ. ხო, აი თუ ავალთ 50 გამომწერზე თუ ავალთ, სახეს გამოვაჩენთ. ხო, არა, 20 გამომწერზე არ გამოვაჩენთ სახეს მეგობრებო. და თან 20 გამომწერზე თუ ავალთ, ჩვენ ვიყიდით რაღაცა Brawl Pass. არა, არა, Brawl Pass არა. აი მარკეტში შევალთ და რაც ოპა, შუქი მოვიდა მეგობრებო. ხო და თუ რამე რაც არ გვაქვს გასინჯული, აი მეებს ვიყიდით. და დაგემოვნების ვიდეოსაც გადავიღებთ აი 20K მომწერზე თუ ავართ. დახვანდის. აბა ჰე.